თავი მეათე. უთხრა უფალმა მოსეს. გააკეთე ნაჭედი ვერცხლის ორი საყვირი. თემის შესაკრებად და ბანაკთა ასაყრელად ჰქონდეს ისინი. როდესაც ჩაბერავენ მათ, საკრებულო კარვის შესასვლელთან შეიკრიბება მთელი თემი. თუ ერთ ბუკს ჩაბერავენ, შენთან შეიკრიბებიან მთავარნი, თავკაცნი და ისრაელის ათასისთავნი. როდესაც საგანგაშოს ჩაბერავენ, დაიძრებიან ბანაკები, რომლებიც აღმოსავლეთით არიან დაბანაკებულნი. როდესაც მეორედ ჩაბერავენ საგანგაშოს, დაიძრებიან ბანაკები, რომლებიც სამხრეთით ბანაკობენ, საგანგაშო ჩაბერონ მათი ძაძვისთვის. თემის შესაკრებადაც ჩაბერეთ, ოღონდ არა საგანგაშო. აარონის ძეებმა, ღვთლებმა უნდა ჩაბერონ ბუკებს და იქნება ეს მარადიულ წესად თქვენთვის თაობიდან თაობამდე. როცა თქვენსავე ქვეყანაში გახვალთ საბრძოლველად მტრის წინააღმდეგ, რომელიც გავიწროებთ, მაშინ ჩაბერეთ ბუკებს საგანგაშო, რათა იყოთ გახსენებული უფლის, თქვენი ღმერთის წინაშე და დახსნილნი თქვენი მტრებისგან. თქვენი სიხარულის დღეს, დღესასწაულებზე და ყოველითვის დასაწყისში, ჩაბერეთ ბუკებს თქვენ სრულად დასაწველებზე და თქვენ სამშვიდობო შესაწირებზე. იქნება ეს თქვენთვის სამახსოვროდ თქვენი ღმერთის წინაშე. მე ვარ უფალი, თქვენი ღმერთი. მეორე წლის მეორე თვეს, თვის მეოცე დღეს აიწია ღრუბელი მოწმობის კარვიდან. დაიძრნენ ისრაელის ძენი სინაის უდაბნოდან და შეჩერდა ღრუბელი ფარანის უდაბნოში. დაიძრნენ პირველად, მოსეს მეშვეობით გადაცემული უფლის ბრძანებით. პირველი დაიძრა იუდას ძეთა ბანაკის დროშა თავისი ლაშქრით. მისი მეთაური იყო ნახშონი, ყამინადაბის ძე. ისაქარის ძეთა ტომის ლაშქრის მეთაური იყო ნათანელი, ცუყარის ძე. ზებულონის ძეთა ტომის ლაშქრის მეთაური იყო ელიაბი, ხელონის ძე. დაშალეს სავანე და ამის მერე დაიძრნენ გერშონისა და მერარის ძენი, სავანის მზიდველნი. დაიძრა რეუბენის ბანაკის დროშა თავისი ლაშქრით. მისი ლაშქრის მეთაური იყო ელიცური, შედეურის ძე. სიმონის ძეთა ტომის ლაშქრის მეთაური იყო შელუმიელი, ცურიშადაის ძე. გადის ძეთა ტომის ლაშქრის მეთაური იყო ელიასაფი, რეღუელის ძე. შემდეგ დაიძრნენ კეხათელები, საწმიდრის მზიდველნი, რათა სავანე მათ მისვლამდე ყოფილიყო აღმართული. დაიძრა ეფრემის ძეთა ბანაკის დროშა თავისი ლაშქრით. ლაშქრის მეთაური იყო ელიშამაყი, ამიხუდის ძე. მენაშეს ძეთა ტომის ლაშქრის მეთაური იყო ყამალიელი, ფედაცურის ძე. ბენიამინის ტომის ლაშქრის მეთაური იყო აბიდანი, გედეონის ძე. შემდეგ დანის ძეთა ბანაკის დროშა დაიძრა თავისი ლაშქრით. ეს ბანაკი ყოველთვის ზურგს ამაგრებდა. მისი ლაშქრის მეთაური იყო ახიყეზერი, ყამიშადაის ძე. აშერის ტომის ლაშქრის მეთაური იყო ფაგეყიელი, ყაქრანის ძე. ნაფთალის ძეთა ტომის ლაშქრის მეთაური იყო ახირა ყენანის ძე. ასეთი იყო ისრაელიანთა ლაშქართა წყობა, როცა დაიძრებოდნენ ხოლმე. უთხრა მოსემ ხობაბს, მოსეს სიმამრის, მიდიანელი რეღუელის ძეს. ჩვენი მადგილისკენ მივემგზავრებით, რომელიც უფალმა აღგვითქვა მოსაცემად. წამოყვევი და სიკეთეს გწევთ, რადგან სიკეთეს შეპირდა უფალი ისრაელს. უპასუხა, არ წამოვალ, ჩემს ქვეყანაში, ჩემს სამშობლოში დავბრუნდები. უთხრა მოსემ, ნუ მიგვატოვებ, ვინაიდან იცი შენ, როგორ უნდა დავიბანაკოთ უდაბნოში და თვალი იქნები ჩვენთვის. თუ გამოყვები, რა სიკეთესაც მოგმადლებს უფალი, იმავე სიკეთეს შენც გაგიზიარებთ. დაიძრნენ უფლის მთიდან სამი დღის სავალგზაზე და მათ წინაშე სამი დღის სავალგზაზე მიდიოდა უფლის აღთქმის კიდობანი, რათა დასასვენებელი ადგილი აღმოეჩინა მათთვის. ფარავდა მათ დღისით უფლის ღრუბელი, ბანაკიდან მათი დაძვრისას. როცა დაიძრებოდა კიდობანი, იტყოდა მოსე, აღსდეკ უფალო და გაიფანტებიან შენი მტრები და გაიქცევიან შენი მოძულენი შენი პირისგან. როცა ჩერდებოდა კიდობანი, იტყოდა, დაბრუნდი უფალო, ისრაელთა მრავალ ათასეულთან.